გამოძიება დროულად უნდა დასრულდეს და კადრების გავრცელების დამკვეთი უმკაცრესად უნდა დაისაჯოს. ასეთია პოლიტიკური განცხადებები, რომელიც დღის განმავლობაში კეთდებოდა. საგამოძიება უწყებისგან ქმედით ნაბიჯებს მოითხოვს არასამთავრობო სექტორიც. პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო კადრების გავრცელება მთავარი თემა, რის გამოც პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას ითხოვენ თავისუფალი დემოკრატები და მესამე სექტორის წარმომადგენლები. მიშა ფეიქრიშვილი ესაუბრა დღეს პოლიტიკოსებს და მთავარ შეფასებებს პირდაპირ ეთერში გაგაცნობთ. მიშა, მოგესალმები და გისმენთ. Тех პოლიტიკური სპექტრი თანხდება ერთ საკითხზე, რომ ის ვინც აღნიშნულ კადრებს ავრცელებს სოციალური ქსელის მეშვეობით, მისი მთავარი მიზანი არის ქვეყანაში დესტაბილიზაციის მოწყობა და დაპირისპირების ინსპირირება. პოლიტიკურ სპექტრში უჭირთ მეტი კონკრეტიკა შეიტანონ თავიანთი ეჭვების შესახებ და აღნიშნავენ, რომ მნიშვნელოვანია გამოძიებამ დამაჯერებელი პასუხი გასცეს, რაც შეიძლება სწრაფად უკვე გაჩენილ კითხვებს, რათა საზოგადოებაში არ მოხდეს შეშფოთება და არ მიიღოს ამან უმართავი პროცესების სახე. ჩვენ გვაქვს შემუშავებული კონკრეტული წინადადების პაკეტი, რომელიც მიზნად ისახავს იმას, რომ ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს ის ბინძური დაპირისპირებები და შანტაჟის მეთოდები, რომელიც მკვიდრდება სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობის მემკვიდრეობით. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ძალიან სწრაფად ვიმოქმედოთ როგორც ქვეყნის შიგნით, მის ფარგლებს გარეთ და აბსოლუტურად ყველა რესურსი გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ესე ტერორში არაცხოვროს ვიღაცამ საზოგადოება. ამ საქმეში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დამაჯერებელ მტკიცებულებებს. ძალიან ცუდი იქნება, თუ ამ ადამიანებს დაკავება უბრალოდ უკავშირდება იმას, რომ საზოგადოებაში არის დიდი უნებათა ღელვა იმ გავრცელებულ კადრებთან დაკავშირებით და ძალიან ცუდი იქნება, თუ ხელისუფლება უბრალოდ ეძებს მეისრეებს ახლა, რათა ჩააცხროს ის უკმაყოფილება, რომელიც არის ყოველ ჩვენთაგანში. ძალიან ბევრი მხარე შევეყოს ამ დაინტერესებული იმაში, რომ ესეთ ვიდეო იყოს გავრცელებული. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ჩემს არის ჩვენი აგრესორი ქვეყნის, ოკუპანტი ქვეყნის ინტერესებში, ამ ქვეყანაში ეს ყველაფერი გადაიზარდა სამოქალაქო დაპირისპირებაში. ვერც ქვეყნის შიგნით და ვერც ქვეყნის გარეთ ჩვენ ხელისუფლება ვერავის დავარცმუნებთ, რომ ხელისუფლება არ არის უნარო ან თანამონაწილე თუ არ იქნება გამოძიებული სასწრაფოდ. ამიტომ მე არც უნარო უსუსური ხელისუფლების წევრობის სურვილი მაქვს და არც დანაშაულთან თანამონაწილე ხელისუფლებისა, ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დღეს დაწყებული პროცესი მივა ლოგიკურ დასასრულამდე. ვისთანაც უნდა მიდიოდეს, მე ხას უსვამ, ვისთანაც უნდა მიდიოდეს შეკვეთა. გამოძიების სწრაფად დასრულებას და ასევე საზოგადოების სრულ ინფორმირებას ითხოვენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც, რომლებიც თავის მხრივ კიდევ ერთ თხოვნას ასაჯაროვებენ, რომ მათ შეხვდეთ პრემიერ-მინისტრი. მანამდე კი შეიძლება ითქვას, ერთგვარი მოსამზადებელი შეხვედრა შედგა დღეს მთავრობის კანცელარიაში, მთავრობის საპარლამენტო მდივანთან. შალმა თადუმაძემ დღეს გამართული შეხვედრის შემდეგ გააკეთა განცხადება, რომ ის მიაწვის ყველა ინფორმაციას, რომელიც მიიღო მესამე სექტორის წარმომადგენლებისგან პრემიერ-მინისტრს და არ არის გამორიცხული, რომ უახლოეს დღეებში ეს შეხვედრაც ჩაინიშნოს. ამ საკითხს არ აქვს მხოლოდ სამართლებრივი ასპექტი. პოლიტიკური გადაწყვეტილებები და პოლიტიკური ნების დაფიქსირება არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ამიტომ ვითხოვთ ჩვენ პრემიერთან შეხვედრას. მნიშვნელოვანია ინდივიდუალური პირების პასუხისგებლობის საკითხი და გამოძიების მიზანიც ის არის, რომ გამოავლინოს კონკრეტული პირები, თუმცა ჩვენ საქმე გვაქვს, მე ვფიქრობ, უფრო მეტად ორგანიზებულ სქემასთან და მოქმედებასთან, ამიტომ საზოგადოებისთვის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის პასუხი გაეცეს კითხვას, ვინ შეიძლება იდგეს ამ ყველაფრის უკან და ვის ინტერესებში შეიძლება შედიოდეს საზოგადოების ამ ტიპის შანტაჟი, რომელიც გრძელდება. პრემიერის დავალებით შევხვდი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს, რომლებთაც გააჩნიათ კონკრეტული პოზიციები და კითხვები, მოვისმინე მათი პოზიციები და კითხვები, აღნიშნულს გადავცემ პრემიერ-მინისტრს და დამატებით შევატყობინებ საზოგადოებას პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება შეხვედრასთან დაკავშირებით. აღნიშნული თემა იქნება მთავარი საკითხი უკვე ხვალ პარლამენტის ხდომაზე, როდესაც დეპუტატები ისარგებლებენ განცხადებებისთვის განკუთვნილი დროით და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ხვალ ასევე არ არის გამორიცხული პარლამენტში. ერთ-ერთმა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებმა, უფრო კონკრეტულად კი ახალი პოლიტიკური ცენტრის წევრებმა, დასვან საკითხი დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით და მოითხოვოდ, რომ აღნიშნული კომისიის შექმნის შემდეგ პროცესში ჩაერთონ უცხოელი ექსპერტებიც. გმადლობთ, პირდაპირ ეთერში მიშა ფეიქრიშვილი გვერთვებოდა.